ძალზე პოზიტიურად აფასებს ყველა ძირითად პრინციპს და იდეას, რომელიც ჩადებულია იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტში საერთო სასამართლოების შესახებ. Მაგალითად, დადებითად არის შეფასებული ის გარემოება, რომ პრეზიდენტს, როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებას, აღარ ექნება თავისი წარმომადგენლების დანიშნვის უფლება, რომ პარლამენტი წევრებს აირჩევს არა საკუთარი შემადგენლობისგან, არამედ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებისგან. Ასევე დადებითად არის შეფასებული ინიციატივა, რომ გაუქმდეს ადმინისტრაციული კომიტეტის მიერ საბჭოს წევრების უფლების არჩევის უფლება. Ეს ძალზე, ასე ვთქვათ, პროგრესულად არის ეს ნაბიჯი შეფასებული. მნიშვნელოვანი დოკუმენტი არის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაზიარებული არის არა მხოლოდ ის კანონი, რომელიც საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, რომელიც საქართველოს პარლამენტში ეხილება დღეს, არამედ ასევე განწყობაც, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ რითიც არის გამოწვეული ეს ცვლილებები. მათ თქოს, რომ მოდელი, რომელიც მოქმედებდა, იყო არადემოკრატიული, შესაბამისად ის უნდა შეიცვალოს. Და პირდაპირ შავი თეთრზე დასკვნაში ჩაიწერა ის ცვლილება, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ, სადაც ვკითხულობთ, რომ წარსულში არსებულ დანიშნვის პროცედურის, დანიშნების ნაწილში ცვლილება უნდა მოხდეს არჩევნების სასარგებლოდ.